წინასაარჩევნო შეხვედრები გრძელდება რუსთავშიც ქალაქში კოალიციის მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატი ზვია ციციგური ამჯერად კოსტავას ქუჩის მოსახლეობა შეხვდა და მათ კოალიციის წინასაარჩევნო პროგრამა და პრიორიტეტები გააცნო. ამავე შეხვედრაზე მაჟორიტარობის კანდიდატმა განსაკუთრებული ყურადღება ვეტერან მეტალურგთათვის სახელფასო დავალიანების დაფარვაზე, უმუშევრობისა და უხარისხო წყლის პრობლემებზე გაამახვილა. ციციგურის დაპირებით ქართული ოცნების ერთ-ერთი პრიორიტეტი სწორედ სახელფასო დავალიანებების გადახდა იქნება. აში გავადა თან ცივი წვიმა იყო კაცო ისეთი საერთოდ ვარ აფხაზეთიდან და აფხაზეთის მიმართ რა როგორ განიხილება ეს საკითხი, როგორ მოგვარდება ეს საკითხი, საერთოდ ამ გეგმაში თუ არა მივიღე დადებითი პასუხი. რომ იქნებაო წესრაო რომელიც პირველი რიგში ესაა ჩემი ოცნება. სახელმწიფო დავალიანებებს შეეხო მომავალი პრემიერ-მინისტრი და მეც მინდა ხაზი გავუსვარო 5000-მდე ადამიანია რუსთავში, რომელსაც აწუხებს სახელმწიფო დავალიანებების თემა. ყველას მინდა მოუწოდო, რომ მოვიდნენ ჩვენთან ოფისში, მოიტანონ თავიანთი დოკუმენტაციები და მზადავართ, რომ ამოუდგებთ ხარში ამ ხალხს.